ვაზღავი და ამ დროს თავს ვაშკაცატურია ასეც ვერაფერ შევხვდებოდი ძონზე სადაჩი რაიში მაკი ქუჩის მედია ძნობა ბაკანში გამგვარს არაფერს არ ამბობდნენ მამა პაპანი საკუთარდებას საკუთარდებას ხელის კანკარი მამაზე დიდი სიყვარული ხო დედამისს შულმა ის ლანძღოს სირცხვილია მთელ დედამიწის დედაუ რას ფიქრობ მაშინ როცა სახლში ადიხარ ისაც ლანძღავდით მოგიყურეს დედა ენა რას იყვის გული რას იგზრობს დედა მადლობის ნიშნად საკუთარი მშობელი ლანძღოს ასეთი კაცი თქვენ მითხარით რით ვარგისია ამის მოწმენით გული იწვის და ჩუმად ამბობს ართველო კაცო ეს მისი არ გაგისრია დედა შენია გაიხსენე სიწმინდე თქმნილი შენი გაზრდისთვის ღამე თეთრად გათელილია მშობლის ლანძღვისთვის ქართლის დედა თავს დედა ფტირის ამგვარ ქართველში არწმობა განდევნილია შენ თუ ამაყობ კარგად გახსოვდეს ეს საყვანი დედამარცია დედის ინებით ქართველო კაცო არ ღირს დუელი ისედაც ცოდვა უამრავი ხემზე გვაწყვილა